გამარჯობა, როგორ ხართ? მოკლედ, დღეს მე და გრინმენი გადავიღებთ თუ ძალიან საშინელ ვიდეოს, საშინელ ვიდეოს. ოღონდ ვიღაცეებისთვის საშინელს, ჩვენთვის ძალიან მაგარს. მაგარს. მოკლედ დღეს ვიკაიფებთ. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ დავაკაკუნებთ კარებებზე. რა მაგარია! და გავიქცევით, ვიღაცებს შევაშინებთ, არ ვიცი, მოკლედ ცუდ რაღაცებს გავაკეთებთ, მაგრამ ჩვენ ამით ვიხალისებთ, ალბათ იმათაც გავახალისებთ. ისინი შეწუხდებიან, იმიტომ რომ ძალიან ცუდ რაღაცებს გავაკეთებთ, აი ძალიან ცუდ კი არა, ნერვებს მოუშლით ხალხს. ოღონდ, ნუ თქვენთვისაც სახალისო იქნება, ალბათ ჩვენთვისაც სახალისო იქნება და ნუ მოიწერეთ ახია. ჩვენთვის და თქვენთვის ძალიან სახალისო იქნება. ხო, გამოიწერეთ ამის არხი, ამას ქვია Green Man-ი. ამას ქვია მაგრა ყარბი. უი, ჩემი TikTok-იც დააფოლოვეთ, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი ჯერ კიდე. მიქსუსი მაწერია და ნახეთ. ეს ავიყვანოთ 400 გამომწერზე, მე ამიყვანეთ 200 გამომწერზე, უეჭველი. ძალიან მინდა. ო, მეც ძალიან მინდა. არა, 300-მდე მაკლია სამი გამომწერი. ხო. ანუ 100 გამომწერი ამ ვიდეოთ უნდა მოვიმატოს. კაი, 100 რაღაც ძალიან მეჭვება. თქვენი იმედი მაქვს, ეცა? მოკლედ უკვე გამოვედით აქ. ეხლა მივიდივართ დანიშნულების ადგილზე, სადაც ხალხს უნდა დაუკაკუნოთ, ძალიან თეთრია. უჰუ. მოკლედ, ეხლა აი რამდენიმე კორპუსში ალბათ გადავინაცვლებთ. ცოტა უცნაური კორპუსებია. ჩავმალავთ ტელეფონს და იქიდან უთვალთვალებთ რა. უნდა დავუკაკუნოთ მოკლედ და ხო. მოკლედ, კიდევ ვაპირებთ თბილისში გადაღებას, ეხლა ვართ კახეთში, რომ იცოდეთ. ძალიან ცხელა და A few minutes later. რადიატორი გააღეს. მისგან ყარბმა უნდა გააკეთოს აი ეს რაღაცა და ეხლა შეისრულწავს, მცირე ხმა ექნება, მაგრამ და რა ვიცი, ესე შეისრულწავს. ეს ხო მიდი მისგან. ო, ძალიან დავიღალეთ უბრალოდ, აი მთელი დღეა, ეცა, 4 საათია ვაკაკუნებთ კარებებზე და ანუ ძალიან დავიღალეთ რა. ანუ დავაკაკუნეთ და ანუ. თითქმის არავინ არ გააღო. ანუ იმიტომ რომ არ ვიცი ცხოვრობენ, არ ცხოვრობენ, შეიძლება ვაფშე ცხოვრობს და პროსტო არ უნდა გაღება. ან არ ცხოვრობს და პროსტო ჩვენ ბოლოს როგორც დაინახეთ, ძალიან მავნეობა გავაკეთე, აი ძალიან ცუდი იყო, აი რომ ცოტა ღია რო იყო კარი და რომ ანუ არა, ვიღაცა ძალიან ცუდი იყო. ღია დარჩა კარი თუ არ ვიცით რა მოკლედ რა. და ანუ ამან მიკრა ხელი და უფრო გააღო კარები რა. აუ ბიჭო, უნდა გაგვიღო და უნდა შემეგდო რამე. ჩუსტი. ხო, იქ რო იდო. მაგარი, მაგარი. მოკლედ ჩუსტით იყო დაჭერილი ის და მეთქი ჩუსტი უნდა შეგვეგდო. მაგრამ არ შევაგდოთ, იმიტომ რომ ძალიან შეგვეშინა. აუ ზომა გამოვიქცეთ ეგრევე. ეგრევე. თან რა ვიცი. აუ კაი. ძალიან საფრთხილოა, იმიტომ რომ ნუ ჩვენც გამოცდილება არ გვქონდა ვაფშე. აუ ვაფშე. არა, მე მქონდა, იმიტომ რომ აი ხანდახან ვაკაკუნებ ძმაკათებს, აი მეც ხა მქონდა, ჰა რაღაც დამიკაკუნებია ერთი ორი ჯერ და ანუ გავქცევარ, მაგრამ აი ესეთი ისენი პროფესიონალები არ ყოფილვართ და თქვენ არ ცადოთ დამჯერეთ. ანუ ძალიან ცუდად, ანუ ძალიან საშინელებაა, ჯერ კამერა უნდა დამალო. კამერის დამალვა არის ყველაზე საშინელი. ძალიან სასაზღრობა იყო. იმაზე ვმალავთ ხოლმე, რაღაცაზე ვმალავთ, მერე რაღაცა ზედ ვაფარებთ. მოკლედ ძალიან ბევრი ვიცალიცით ერთი კამერის დამალვაზე. შტატივი დავდეთ. მერე რა ქვია, რაღაცა ზედ მივადგით. მერე კიდე ზედ რაღაცებს კიდე ესე ვადგამთ, რომ კამერა არ ჩამალიყო და მხოლოდ ნახევარი საათი მაღაზი დავკარგეთ. რომ კარგად ყოფილიყო. ხალხო, უეჭველი გამოიწერეთ ჩემის და მუსგაზღალბის არხიც უეჭველი. მართლა ბევრს შრომობთ და ძალიან. აუ, თბილისში უფრო თესლი იქნება ჩემი აზრით, უფრო თესლი იქნება. ეხა ვართ კახეთში, რომ იცოდეთ. და რა უნდა, რა ვიცი მე, რა უნდა ვაკეთოთ სხვა? ვერთობით. და ეგ გამოიწერეთ უეჭველი რა. დროებით. აბა ჰე.